მემკვიდრე გივიკო ვარ. ნაბატაძე ვარ 9 წლის. ის მუშაობ დილიდან საღამომდე და მე მივდივარ სახლში. მუშაობ მე გულისმანკიანი პატარა ძისთვის. და ამის ფული აუგროვოთ გულისმანკიან რომ არის და საოპერაციო თუ ორი ზაფხულია მუშაობას. შარშანაც მუშაობდი და ახაც. ხან მამას ცივისასმელები გადააქვს, სიმინდი დააქვს. ხან ისინი ის დააქვს ცივი ყავა ხან. და ასე მუშაობს.